მეთ არ მიმეშერო ეს პროექტი და ამ პროექტის თავი მიზანი ის იყოს უბრალოდ რომელიც ეკონომიკის რომელიც დაარსდა და რა თქმა უნდა ეს არ არის არცერთი სკოლის მასშტაბის პროექტები რომელსაც ჩვენ ვაფინანსებთ აქვე პილიკით პროფესორებს სტუდენტების და ახალგაზრდების საქმეებაზე ამ პროექტებში. დასაქმების კუთხით ჩვენს პროექტში ჩაერთვებიან კომპანიები Dio, Archimedes Global Georgia, Airzena და ასევე GPC. ეს კომპანიები დახმარებას პირდებიან შილობილ ბიზნესში მონაწილე სტუდენტებსაც, მაგრამ ეს ყველაფერი არ არის. მთელი წლის განმავლობაში ისინი პერმანენტულად მოგვაწყვეტენ ჩვენს სულ უფრო ახალ და ახალ ვაკანსიებს და რა თქმა უნდა ეს თქვენ დასაქმების შანსაც მოგცემთ. მოდით დღეს რუბრიკით კომპანია გავიცნოთ კომპანია Airzena.